ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიების წარდგენის ვადა დღეს იწურება კომისია პოლიტიკური სუბიექტების საარჩევნო და მაჟორიტარულ სიებს საღამოს 6 საათამდე მიიღებს გუშინ ცესკო-ში სიები 8 პოლიტიკურმა სუბიექტმა წარადგინა მათ შორისაა ქართული ოცნება ახალი მემარჯვენეები ქართული დასი სამართლიანი საქართველოსთვის მომავალი საქართველო თავისუფლება ზვიად გამსახურდიას ბზა ჩვენი ქვეყანა და მერაბ პროსტავა საზოგადოება ვინ დაემატა დღეს ამ სიას ამას ახლა გვანცა პაპავაძის თან შევიტყობთ ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს გვანცა მოგესალმებით ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული და მაჟორიტარების სია სულ რამდენიმე წუთს წინ ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლებმა წარადგინეს სიები ცესკოში მიიტანა პარტიის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა და ცესკოში ედპეს წარმომადგენელმა სიის პირველი ნომერი ბაჩუკი ქარდავა გახდა სიაში სულ 160 კანდიდატი არის რაც შეეხება მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატებს ისინი 13 ოლქში არიან წარდგენილები სიის 48% ქალბატონები წარმოადგენენ დღეს ეროვნულ დემოკრატიულ პარტიამ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში შემოიტანა 160-ციანი სია, სადაც არის 13 მაჟორიტარული კანდიდატი, 13 ოლქში, აქედან 5 მაჟორიტარული კანდიდატი არის თბილისში, სიაში დაახლოებით 48% არიან ქალბატონები, 76 ქალბატონი წერია, არიან წარმოდგენილი ეროვნული უმცირესობის წარმომადგენლები, ასევე საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა არის. დღეს დაახლოებით პირველი საათისთვის ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიებს მოიტანს პარტია თავისუფალი საქართველოს წარმომადგენლები. ჯერჯერობით უცნობია თუ როდის წარმოადგენენ სიებს დანარჩენი პარტიები. მე შეგახსენებთ, რომ პარტიებს სიების წარდგენის ვადა 1 სექტემბერს დღეს 6 საათზე ეწურებათ, 6 სექტემბერს კი უკვე სიები გასაჯაროვდება. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობდა.